ვიღრიალებ მეგობარებს, ვიღრიალებ მეგობარებს, ვიჩახლეჩა. დაჯექი და უბრალოდ წერ, ისინი არ მოგისმენ. დაიკრუებენ თავებს, სმენას დაიშვებენ, მაგრამ შენს ნაწერებს გვერდს ვერ აუვლიან. გააინტერესებთ. ამოიკეტებიან საკუთარ სხოვროებში და ცალი თვალით დაიწყებენ კითხვას. ხოლო მეორეთი გარეთ გაიხედავენ, ვინმე მან მოუსწრო უხერხული. ნუ ყვირი მეგობარი, შენი ყვირილი უსურგოს კამზე მიწოლას გავს. წარსულს წამოსაყენებლად ხელის გამომწვდელი რომ არავინ ყავს. წერე ოთხივე მხარეს, აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით, ჩრდილოეთ პოლიუსზე და სამხრეთულ სიცხეებზე. ზე როცა კანიდან გამოძვრება და ლურჯ ღამეებს გაანათებს, წერე ბოზებზე, როგორც ყველა, რომლებიც ყველა დაწოლის წინ პირჯვარს იწერენ და ყოველ ჯერზე აღებულ ფულზე დაკვირვებისას იუდა ახსენდება, ისინი ტირიან და დაწერენ მათ ცხრემლებზე რამე თუ წმინდა არს მათი ცხრემლები ხორცისგან განსხვავებით. წერე პოეტებზე, რომლებიც შენზე არ წერენ, რომლებიც სხვის გიბზუებენ, ხოლო გზაში ყიყინებენ და გულში იმეორებენ შენს ლექსებს. და იმათზე წერე, ვინც საერთოდ შეეშვა ლექსების წერას. წერა შემთხვევით სექსზე, ბინძურ ლოგიში, მაგრამ შეგნებულად წერე და სუფთა ფუძელზე. და სანამ წერას გაათავებ, შენს ოთახზეც დაწერე რამოდენიმე სიტყვა შენს 10 კვადრატულზე, ნესტიან კედლებზე, მოთხეულ მაგიდაზე, ლოგინზე, რომელშიც ყოველღამ წვები როგორც საფლავში დაიფარებს საბანს თითქოს საკუთარი ხელით იყრიდნენ მიწას. ნუ იყრიალებ მეგობარო, არ მოგისმენი, გადარზავენ კარებს, ამოქოლავენ ფანჯრებს და ბოლომდე აუწევენ ტელევიზორებს, რათა შენი ხმა გადაფარან. ამიტომ წერე მათ სახლის კედლებზე, სწორ ტროტუარზე გაკრული ხელით, მიტოვებულ თავშესაფრებში ჩაბარებულ მოხუცებზე და მათ შვილებზე, რომლებსაც ეზიზღებათ ლოგინად ჩავარდნილ მშობლებისთვის საცულების გამოცვლა. წერენ მუცელ ამოტენილებზე შენ გამხდარმა და სქელჯიბიანებზე შენ ჯიბე გამოხემულმა, ოღონდ ამაზე აქ არა, სხვა ფუძელზე რამეზე წერე. წერენ მიტოვებულ ნაგასახელზე გადაყრილ ბავშვებზე, პოლიეთილენის პარკების გვერდით და დაწერენ დასკვნებს, რომ არც ერთ მორალურ, ჰუმანურ, ეთიკურ, კონსტიტუციური თვალსაზრისით არ შეიძლება ჩვილი და პოლიეთილენის პარკი ერთად ცხოვრობდნენ ნაგასახელზე. და თუ აქ ნერვები გიმტყდებს, შეგიძლია შეიგინო კიდეც. წერე ცხოვრებაზე, რომელშიც არასოდეს გიცხოვია და ტაძრებზე, რომელშიც გაჭირვებისას დადიხარ. თალზე, რომელსაც გული აჩვენენ და ზურგი დაგიფნენ. და მათ ზურგზე დაწერე, როგორც ჩამონგრეულ კედლებზე, მაგრამ ლაკონურად, რადგან ისინი არც კი ღირან დახარჯულ მეუბნება. წერე ათეისტებზე, რომლებიც სიზმრებში ძეძებენ ღმერთს და თვალებზე, როგორც ციხის საკნებზე გამოწყდეული ოცნებებით. და ბოლოს წერე შენს ხელებზეც, რომლებიც ამ ლექსს გაწერინებენ რამე თუ წმინდა ლექსები და შენი შემოქმედი.